Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პრევენცია, სამედიცინო გადაცემა, სადაც განვიხილავთ სხვადასხვა აქტუალურ სამედიცინო თემებს ყოველ ორ შაბათს. სწორედ ასეთმა აქტუალურმა პანდემიამ გადაფარა სხვადასხვა დაავადებების თემები და ამიტომ ვცდილობ ჩვენი გადაცემის მეშვეობით ყოველ ორ შაბათს ამ პრობლემებზე და სხვადასხვა დაავადებებზე უფრო მეტი ვისაუბროთ, რადგან ისინი არსად არ გამქრალად და ისევ გვიწევს ამ პრობლემებთან გამკლავება. სწორედ ესეთი პრობლემატური თემა არის საშარდე გზების ინფექციები, რომელზეც ისაუბრებს გადაცემა პრევენციის სტუმარი, უროლოგი, ანდროლოგი, მედიცინის დოქტორი, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის ქალთა უროლოგიის სექციის თავმჯდომარე ალექსანდრე ხელაია. ბატონი ალექსანდრე დისტანციურად ჩაგვერთვება. მოგესალმებით, ბატონო ალექსანდრე, გესმით ჩემი ხმა? დიახ, მესმის თიაკო, მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ ჩვენს ეთერში მონაწილეობისთვის, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი დისტანციური კონსულტაციები ჩვენი მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის. დავიწყოთ პირველი კითხვით, რა არის საშარდე ინფექციები და რომელ ასაკობრივ კატეგორიაში იჩენს ყველაზე მეტად თავს ეს პრობლემა? თქვენ მართალი ბრძანდებით, რომ ჩვეულებრივი დაავადებები არსად არ გამქრალა, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის დროს ვცხოვრობთ. ახლა კაბინეტში ვარ და ჩვეულებრივი პრაქტიკული უროლოგიური მიღება გრძელდება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, დიახ, მადლობა დიდი მოწვევისთვის. მნიშვნელოვანი საკითხი არის საშარდე გზების ინფექცია. და რას ეწოდება ეს, როდესაც ჩვენ საშარდე გზებში შარდის ანალიზით დგინდება ეს თუ ის ბაქტერია, ეს თუ ის ანთებითი პროცესი. რაც შეეხება თუ როდის იჩენს ეს, პირველ რიგში ვიტყოდი, რომ გენდერული, ასე ვთქვათ, თანაფარდობა არსებობს, ანუ იმის თქვა მინდა, რომ ქალებში ეს პრობლემა ჭარბობს, რამდენიმეჯერ უფრო ხშირი არის ვიდრე მამაკაცში, ამას თავისებური ანატომიური თავისებურება უწყობს ხელს, საშოს ფლორის დარღვევა ძალიან აქტიურად მონაწილეობს საშარდე გზების ინფექციის ფორმირებაში, ქალბატონების, ასე ვთქვათ, ქალბატონების ორგანიზმში და ეს პრობლემა აბსოლუტურად თავიდანვე, ანუ ახალგაზრდობიდანვე შეიძლება იჩინოს თავი, ანუ გოგონას დაავადებისთანავე შეიძლება სხვადასხვა მიზეზების გამო დაუდგინდეს საშარდე გზების ინფექცია, რაღაც გარკვეული დროით ესე ვთქვათ, შენელდეს მამის ინტენსივობა და მერე ისე ვიჩინოს თავი. მინდა გამოვყო, რომ საშარდე გზების ინფექცია, რომელიც დამოუკიდებლად არსებობს ორგანიზმში და საშარდე გზების ინფექცია, რომელიც არსებობს სხვა უროლოგიურ დაავადებასთან ერთად. ეს ორი დიდი განსხვავება უნდა ვპოვოთ ამაში, ორი სხვადასხვა მიმართულება აქვს, ის ძირითადად დაავადებას, ასე ვთქვათ, უნდა შევებრძოლოთ და მაქსიმალურად უნდა მოვაშოროთ და ასევე მთელი რიგი არაუროლოგიური დაავადებები, რომელიც იწვევს მოშარდის დარღვევას, თუნდაც გამხმარებული სკლეროზი, თუნდაც შაქრიანი დიაბეტი, თუნდაც ზურგის ტვინის ტრავმა, ასევე ხელს უწყობს საშარდე გზების ინფექციის არსებობას. მეცას გეტყვით, რომ რაღაც მომენტში, რაღაც ქალბატონთა პოპულაციაში, ეს არის დაახლოებით 5-10%, საშარდე გზების ინფექცია აბსოლუტურად უსიმპტომოდ მიმდინარეობს, უბრალოდ ჩვენ შემთხვევით პოულობთ მათ ანალიზით ან შარდის ნათესით. ამას ეწოდება ასიმპტომური ბაქტერიურია, თვითონ სიტყვა ასიმპტომური ნიშნავს, რომ არანაირი ჩივილი არ არის და ეს არის, ასე ვთქვათ, ქალთა პოპულაციის 5-10%. მენოპაუზის პერიოდში ეს ციფრი ცოტათი მატულობს, საშოს ფლორის დარღვევა, ჰიპოესტროგენული ფონი, ანუ ქალის ჰორმონის ნაკლოვანება ამას კიდევ პატარა ბიძგს აძლევს და სამწუხაროდ მოხუც ქალბატონებში, ის ქალბატონები, რომელიც ჩვენთან სახლში შეიძლება ცხოვრობდეს, ან რომელიც პანსიონატში, ასე ვთქვათ, არის და პანსიონატში ცხოვრობს, ასე ვთქვათ, მოხუცთა პანსიონატში, იქაც უკვე მკვეთრად არის გაზრდილი საშარდე გზების ინფექციის ალბათობა. მამაკაცები აბსოლუტურად ცალკე გაყენებული თემა არის. მოხუცებშიც, მამაკაცებში ასევე გვაქვს საშარდე გზების ინფექცია, ამას პროსტატის წინამდებარე ჯირკვლის კეთილსისხლიანი ჰიპერპლაზია უწყობს ხელს, როდესაც
ბოლომდე სრულად არ ხდება შარდის ბუშტის დაცლა და ხელს უწყობს ეგრეთ წოდებული ნარჩენიშარდი ინფექციის ფორმირებას. ანუ თქვენ როგორც ხედავთ, საშინელ გზების ინფექცია ძალიან მასშტაბური, ასე ვთქვათ, გავრცელება აქვს აბსოლუტურად ყველა ასაკობრივ ჯგუფში და ორივე სქესში და ამის გარეშე ჩვენ უროლოგები ყოველდღიურად გვაქვს შეხება ამ დაავადებასთან და ყოველთვის ასე ვთქვათ, გვიწევს ამ პრობლემასთან ბრძოლა. ბატონო ალექსანდრე, მსოფლიოში როგორი არის სტატისტიკა საშარდე გზების ინფექციის სიხშირის გავრცელების? ესე ძნელია ამის დათვლა ვის როგორ, მაგრამ დაახლოებით უხეშად შეიძლება ვთქვათ, რომ არსებობს ქალბატონი, რომელსაც ცხოვრების მანძილზე თუნდაც ერთხელ არ ჰქონდეს საშარდე გზების ინფექციის ეპიზოდი და მოგახსენებთ, რომ უროლოგიურ პრაქტიკაში ეს ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ნოზოლოგია, ანუ დაავადება მომართვიანობით. რა არის ის პირველი სიმპტომით ცისტიტის დროს თუნდაც, როდესაც ქალბატონი მოგმართავთ თქვენ, აი რის გამო ხდება სპეციალისტთან მისვლა პირველად? ცისტიტისთვის ყველა ასე ვთქვათ, კლასიკური სიმპტომი ეს არის გახშირებული შარდვა, წვამოშარდვის დროს და ტკივილი დისკომფორტი ბოქვენის უკან შარდის ბუშტის საპროექციო მიდამოში. და ეს ჩივილები უნდა იყოს დადასტურებული, ასე ვთქვათ, ან ბოდიში დაფუძნებული შარდის საერთო ანალიზში არსებულ ცვლილებაზე, კერძოდ ლეიკოციტების რაოდენობის მომატებაზე და ბაქტერიების რაოდენობის მომატებაზე. თუ საჭირო არის შარდის ნათესიც ადასტურებს, რომ ჩვენ გვაქვს საშარდე გზების ინფექცია და საშარდე გზების ინფექციის ნომერი პირველი გამოწვევი ეს არის ეგრეთ წოდებული ნაწლავის ჩხირი. ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ქალბატონი მოვიდეს ზუსტად იგივე ჩივილით, რაც მე თქვენ ჩამოგითვალეთ, მაგრამ შარდში არ იყოს ეს ცვლილებები. ეს უკვე ცოტა სხვა რამ არის. რა მკურნალობის სტრატეგია არსებობს ამ შემთხვევაში? საშარდე გზების ინფექცია, კონკრეტულად ცისტიტის დროს, ვთქვათ, მოდით. დიახ. საშარდე გზების დადასტურებული საშარდე გზების გაურთულებელი ინფექციის დროს, იმიტომ რომ ცისტიტი მიეკუთვნება საშარდე გზების გაურთულებელ ინფექციას, იმიტომ რომ არსებობს გართულებული ფორმაც, აქვე ვთქვათ ეს. მაგალითად, თირკმებში მიმდინარე აღმავალი ინფექცია, ანუ თირკმის ანთება, ანუ პიელონეფრიტი, ან დანდართული შაქრიანი დიაბეტთან, ან მოშარდვის დარღვევასთან, ყველა ეს არის უკვე გართულებული ფორმები და ჩვენ საუბრობთ გაურთულებელ ფორმაზე, ბანალურ ცისტიტზე. ბანალურს იმიტომ ვამბობ, რომ სამწუხაროდ ძალიან არ ხშირად ხმარობ ამ სიტყვას, რომ ცისტიტს ძალიან ასე ვთქვათ ჩაგრავენ მას, ცისტიტის სიძლიერეს არ აქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ ცისტიტმა მობრუნება იცის, რეციდივები იცის და ძალიან აგრესიულადაც მიმდინარეობს ხოლმე. მაგრამ ჩვენ ვთქვათ, რომ პირველი ეპიზოდი, რომელიც სათანადოდ უნდა შეფასდეს და სათანადოდ უნდა განიკურნოს, ამისათვის ევროპის უროლოგთა ასოციაციას, რომელსაც საქართველოს უროლოგთა ასოციაცია აბსოლუტურად ჩვენ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, მივსდებთ და ვიყენებთ მათ რეკომენდაციებს, ვცდილობთ, რომ მინიმალურად აგრესიული ანტიბიოტიკებით გავუმკლავდეთ მინიმუმ, რომელიც არის გათვლილი საშარდე გზების ინფექციაზე. იმიტომ რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ფართე სპექტრის ანტიბიოტიკები, რომელიც გარდა ამისა ძალიან დიდ ზიანს აყენებს კუჭანწლავის ფლორას, გვერდითი მოვლენები აქვს, საშუს ფლორაც იცვლება და ესე შემდეგ. არის ეს ნუსხა, არსებობს და ჩვენ უროლოგები, ან ოჯახის ექიმები, ვისაც აქვს შეხება საშარდე გზების ინფექციასთან, ამაზე ამ ნუსხით, ამ ალგორითმით უნდა იხელმძღვანელოს. მეცაც გეტყვით, რომ კომპანია Alpen Pharma-ის დახმარებით ჩვენ ბოლო 4-5 წლის განმავლობაში ალბათ 1000-მდე ოჯახის ექიმს შევხვდით და ეს ინფორმაცია თუ რა პრეპარატებით უნდა დაიწყონ მკურნალობა, მწვავე ცისტიტისა, ეს ჩვენ მათ გავაცანით და ეს ვცდილობთ, რომ ეს მიმართულება დავვნერგოთ, რომ მაქსიმალურად ავიცილოთ არამიზნობრივი ანტიბიოტიკების გამოყენება გაურთულებელი საშარდე გზების ინფექციის დროს. თქვენ ახშირად ანტიბიოტიკების არამიზნობრივი გამოყენება, რამდენად ხშირია ანტიბიოტიკებით თვითმკურნალობა? ანტიბიოტიკებით თვითმკურნალობა ძალიან ხშირი არის. ამას უწყობს ხელს პაციენტის, ასე ვთქვათ, აზრები, ამას უწყობს ხელს მეგობრების რეკომენდაციები.
ხშირად ფარმაცევტებიც იყენებენ ასე ვთქვათ ამ რეკომენდაციებს და ხშირად ჩემი კოლეგებიც იყენებენ ამ რეკომენდაციებს. იმიტომ რომ საჭიროების დროს ანტიბიოტიკი აუცილებლად უნდა დაინიშნოს და რომელი უნდა დაინიშნოს, ამაზე ზუსტად ეხლა ვამბობდი, არსებობს სპეციალური რეკომენდაციები, ნუსხა, პირველი რიგის ანტიბაქტერიული საშუალებები, მეორე რიგის სარეზერვო და არანაირად არ უნდა მოხდეს, რომ სარეზერვო ან მეორე რიგი იქნას გამოყენებული იქ, სადაც დაავადების აბსოლუტურად პირველი ეპიზოდი არის რაღაცა გარკვეული გამონაკლისების გარდა. ამ წუთებში კი გადაცემა პრევენციაში რეკლამის დროა, ჩვენ ხანმოკლე პაუზის შემდეგ ჩვენ სტუმართან ერთად ისევ დავბრუნდებით. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. მაშასე გადაცემა პრევენცია ისევ ეთერში დაბრუნდა. ჩვენი გადაცემის სტუმარია ალექსანდრე ხელაია, ექიმი, უროლოგი, ანდროლოგი. ბატონო ალექსანდრე, განვაგრძოთ ჩვენი თემა. ჩვენ საუბრობთ ანტიბიოტიკებზე. ბოლო დროს გლობალური პრობლემა არის ანტიბიოტიკო რეზიდენტობა. რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს? დიახ, გეთახმებით, ანტიბიოტიკო რეზისტენტობა ეს არის გლობალური პრობლემა და არსებობს კვლევები, რომელიც თვლის, რომ 2050 წლისთვის თუ ეგეთი ტენდენცია გაგრძელდა, ყოველწლიურად დაახლოებით 10 მილიონი ადამიანი შეიძლება დაიღუპოს სხვადასხვა ტიპის ინფექციის გამო, რომელზეც უკვე ანტიბიოტიკი ვერ იმუშავებს და დღესდღეობით მედიცინა, დიდი ფარმაცევტული გიგანტები ცდილობენ, რომ ნაკლებად ჩადონ თანხების ახსრები ანტიბიოტიკის წარმოებაში, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი შრომატევადი საქმე არის და ძალიან მარტივად ვითარდება რეზისტენტობა მათ მიმართ, იმიტომ რომ მიკროორგანიზმებიც, ასე ვთქვათ, ერთ ადგილზე არ არიან და მათშიც მიმდინარეობს ბაქტერიებში გენური მუტაციები და ისინი იჩენენ სულ ახალ და ახალ თვისებებს, როგორ გაუყავდნენ ანტიბიოტიკებს. გამოსავალი იმაში არის, რომ მოდით ჩვენს სფეროზე ვისაუბრებთ, ჩვენს საშუალო გზების ინფექციებზე ვისაუბრებთ, რომ ექიმმა ძალიან სწორად უნდა შეაფასოს კონკრეტული პაციენტის იმჟამინდელი ვითარება და ანამნეზი და მთელ რიგ შემთხვევებში და მთელ რიგი შემთხვევები ეს არის 70%, როდესაც შეუძლია თავი არიდოს ანტიბიოტიკის დანიშნვას. იმიტომ რომ როდესაც მარტივი გამწვევება არის და ჩვენ ვთქვით, რომ საშუალო გზების ინფექცია პერიოდულად მეორდება და მორიციდივე საშუალო გზების ინფექცია ეს არის 3-4 ეპიზოდი წლის განმავლობაში და მერწმუნეთ, რომ საშუალო გზების ინფექცია არსად არ წავა თუ ადამიანს ის დაემართა და მასთან თანაცხოვრება უნდა ვისწავლოთ, რაღაც მაქსიმალური რესურსი უნდა გამოვიყენოთ ეს პრობლემა მოვაგვაროთ, თუ რამე ხილული მიზეზი გვაქვს, ეს უნდა გამოსწორდეს, მაგრამ არსებობს რომ ორგანიზმს აქვს მიდრეკილება, ეს ინფექცია, ეს ნაწლავი ჟღერი არსად არ მიდის და მას ეს პერიოდულად უმწვავდება. ვიღაცას ეს შეიძლება ძალიან მარტივად გადაიტანოს, ვიღაცას რაღაც გარკვეული სჭირდება, მაგრამ ექიმმა და პაციენტმა იცის ეს ინფექცია მას როგორ გადააქვს. ანუ და ყოველ მარტივ გამწვევებაზე, ბჭყალებში ვიტყვი მარტივზე ანტიბიოტიკი არ დავნიშნოთ, ამაზე არის საუბარი და ეს უზარმაზარი რაოდენობა არის პაციენტების ჯამურად მთელ სოფლიოში და თუნდაც ჩვენ ქვეყანაში, რაც მნიშვნელოვნად დაიწყებს უკვე ანტიბიოტიკო რეზისტენტობას. რატომ მივედით აქამდე? იმიტომ რომ არარაციონალმა ანტიბიოტიკო თერაპიამ გამოიწვია ეს და გაურთულებელი საშუალო გზების ინფექცია თუნდაც დღეს წამყვან ევროპის ქვეყნებში, პირდაპირ გერმანიაშიც არის მოწოდებული, რომ იმართოს ფიტო პრეპარატების გამოყენებით და ჩვენ კომპანია Alpen Pharmit დახმარებით უკვე წლებია მუშაობთ, რომ მოხდეს დანერგვა ამ ტაქტიკის, რომ ოჯახის ექიმმა გაურთულებელი საშუალო გზების ინფექციას გაუმკლავდეს სოლიდაგო რენის გამოყენებით. ეს არის სამკომპონენტიანი, სცენარიული, აბსოლუტურად უნებელი საშუალება და დამტკიცებულია ეფექტი, რომ ის ამცირებს ლეიკოციტების რაოდენობას ბაქტერიების რაოდენობის სარში და მკვეთრად ამცირებს ცისტიტის დამახასიათებელ ჩივილებს. რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობთ გაურთულებელი საშუალო გზების ინფექციის რეციდივზე და არა პირველ ეპიზოდზე, რომელიც მაქსიმალურად კარგად უნდა იყოს დამკურნალები.
და მეორე საკითხი, პრევენცია. ეს მინდოდა ნაცნობი სიტყვა მეკითხა არის, ხო? ზუსტად კი. ნაცნობი სიტყვა არის თქვენთვის, ეს ჩემთვისაც, ჩემს უკვე 20 წლიანი სტაჟისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. სიტყვა არის პრევენცია და მეორე ფრაზა არის ჩემთვის არავნო. პრევენცია და არავნო, იმიტომ რომ ანტიბიოტიკი რაც არის, მაინც ვნებს ორგანიზმს და ჩვენ ის რაციონალურად უნდა ჩავხდოთ. რას ნიშნავს საშიში გზების ინფექციის პრევენცია? თუ ჩვენ ვიცით, რომ აღნიშნულ პაციენტს ეს უმეორდება, ის ვიცით, რომ გაუმეორდება და პრევენციულად უნდა იქნას დანიშნული რამ, თუნდაც სოლიდაგორენი, რომ რეციდივი, ანუ განმეორების ალბათობა ჩვენ მაქსიმალურად გადავწიოთ და აი ამ რეციდივის, ანუ განმეორების კლინიკური მანიფესტაცია იყოს ნაკლები ხანგრძლივობით, ინტენსივობით, სიმპტომების, ასე ვთქვათ, სიმძიმით და ესე შემდეგ და ამაზე ჩვენ ვცდილობთ, რომ ძალიან ბევრი ვიმუშაოთ, რომ ჩვენმა ექიმებმა რაღაც დღეს უკვე მართალია ჩემი აზრით უკვე დაგვიანებული არის, მაგრამ თლად გვიან მაინც არ არის, რომ ამ ანტიბიოტიკურ რეზისტენტობაში, ასე ვთქვათ, აი ამ გლობალურ ბრძოლაში რაღაც გარკვეული როლი და ღვაწლი შეიტანონ ჩვენს მოსახლეობისთვის. იმიტომ რომ ანტიბიოტიკურ რეზისტენტობა ის არის, რომ ადამიანი ინფექციიდან იღუპება და შენ მას ანტიბიოტიკის ვერაფერს ვერ აწვდი და თუ ღმად გვაინტერესებს ამაზე, ეს ყველაფერი არის აღწერილი და აი ძალიან რთული რამე არის ანტიბიოტიკურ რეზისტენტობა. დიახ, ბატონო ალექსანდრე, COVID-19 თუ ახდენს რაიმე გავლენას საშარდე გზების ინფექციებზე, თუ არის რაიმე მონაცემები ამ კუთხით? COVID-მა ყველაფერზე მოახდინა გავლენა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ამ ვირუსის რეცეპტორი, ის ასე ვთქვათ, როგორ აღწევს უჯრედში, ეს არის ანგიოტენზინის 2-ის გარდაქმნელი ენზიმის რეცეპტორი და ტრანსმემბრანული სერინპროტეაზას 2-ის რეცეპტორები სამწუხაროდ არის განლაგებული საშიში გზების ორგანოებში, თუნდაც თირკმლებში. პირველი რიგი დაზიანებისა მოდის ფილტვებზე, ნაწლავებით ძალიან ხშირად ზიანდება და თირკმლები. თირკმლების წვავე უკმარისობა ეს არის ნომერ მეორე ფილტვების უკმარისობის და ფილტვების პრობლემების შემდგომი გართულება. საბედნიეროდ ეს ყველას არ ემართება, იმიტომ რომ KDIGO ეს თირკმლების ასე ვთქვათ დაზიანების შემსწავლელი ასოციაცია KDIGO-s კლასიფიკაციის თანახმად თირკმლის უკმარისობა ყოველთვის არ ვლინდება, მაგრამ შარდში არსებული ცვლილებები თუნდაც მცირე რაოდენობით ცილა პროტეინურია, რასაც ეწოდება ერითროციტები, ანუ სისხლძვრიდების გამოდევნა გამოყოფა 60% პაციენტს, ვისაც აქვს COVID ინფექცია, ახასიათებს. მე უკვე ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო ეს ღრმავდება, ან უკვე ასე ვთქვათ, განვითარება ეწყება აი ამ ჩივილების. რას ურჩევთ ასეთ პაციენტებს, როგორ უნდა მოიქცნენ COVID ინფიცირებული პაციენტები ამ დროს? იცით, ზოგადი რეკომენდაციები არსებობს, რა თქმა უნდა, ამის მონიტორინგი უნდა ხდებოდეს, გარკვეულწილად ოჯახის ექიმი და ნეფროლოგი უნდა იყოს საქმეში ჩართული, იმიტომ რომ თირკმლების უკმარისობა ეს მაინც ნეფროლოგიის კომპეტენცია არის და თელ რიგმა კვლევებმა, როდესაც COVID ინფექციით დაიღუპა პაციენტი, აჩვენა, რომ თირკმელში ძალიან სერიოზული დარღვევები იყო მილაკოვან სტრუქტურებში, სიძარღვოვან სტრუქტურებში, აი როგორ გითხრათ პირდაპირ სიძარღვოვანი აპარატი თირკმლის აი მოიშალა, გაფუჭდა, ეს ტრომბები წარმოიქმნა და ესე შემდეგ და ეს შემდეგ. მოგეხსენებათ, ეს არის ეს განაპირობებს თირკმლის უკმარისობის განვითარებას. რაც შეეხება ცისტიტს, აღიწერა ესეთი მოვლენები ერთდროულად COVID ასოცირებული ცისტიტი, როგორც წესი ეს გარდამავალი მოვლენები იყო იქ, შარდვა გაუხშირდათ, ღამე ხშირად დგებოდნენ, ეს იყო, თქვათ 15-ჯერ, 20-ჯერ და შეიტანეს რეკომენდაციები, რომ მსგავსი გამოკითხვა ამ პაციენტების უნდა იქნას ნაწარმოები. და ყველაზე მთავარი პრობლემა რომელიც გამოვლინდა და სხვა MERS-ის SARS-CoV-1-საც ეს ახასიათებდა და ზოგადად ვირუსულ ინფექციებს
თუნდაც ყბაყურა რადღირს რომ ეს ვირუსი იჭრება სამწუხაროდ ცაცზე ჯირკვლებში იქაც არის ეს რეცეპტორები განლაგებული და შესაძლებელია გამვითარდეს ეგრეთ წოდებული ვირუსული ორქიტი და ამან მერე რაღაც გარკვეული გავლენა მოახდინოს სპერმატოზოიდების ხარისხზე და იმ მამაკაცებთან სადაც ეს პრობლემა იყო იდგა დღის წესრიგში უნაყოფობა რა თქმა უნდა აი ესეთი ამ ვირუსული ინფექციის შემდეგ ეს კიდევ შეიძლება დამძიმდეს და აუცილებელი არის რომ აღნიშნულ მამაკაცებმა მოგმართონ აუცილებლად რომ გადამეორება მოახდინოთ სისხლის ხარისხის და მერე უკვე დროულად მივიღოთ ასე თქვა შესაბამისი ზომები და ღონისძიებები. ბატონო ალექსანდრე, ბოლოსკენ რას ურჩევდით მსმენელებს, მაყურებლებს, თუნდაც აი პრევენციის მიზნით, როგორ ავიცილოთ თავიდან საშარდე გზების ინფექციები, როგორი ცხოვრების წესით უნდა იცხოვრონ მათ? ეს ინფექციები, ეს რეკომენდაციები იყოფა რა თქმა უნდა ქალბატონზე და მამაკაცზე. უპირველეს რეკომენდაცია საშარდე გზების ინფექციის საწინააღმდეგოდ ეს არის აუცილებლად კარგი რაოდენობით სითხის მიღება. იმიტომ რომ ეს განაპირობებს იმას, რომ შართან ერთად რაღაც გარკვეული რაოდენობა ბაქტერიების ელემენტარულად გამოიყოფა გარეთ მექანიკურად, ასევე შარდის სითხის ჭარბი მიღება განაპირობებს იმას, რომ ჩვენი ცხარი საკვები, მჟავე საკვები შარდის ბუშტის ლორწოვანს ნაკლებად აზიანებს, ესეთი ფენომენიც არსებობს და ის უფრო მგრადი არის და თავად ცდილობს გაუმკლავდეს საშარდე გზების ინფექციას, რა თქმა უნდა იმ დონეზე, რაც მას თავადაც შეუძლია, თუმცა ორგანიზმს ბევრი რამე შეუძლია და ჩვენს მას ხელი უნდა შეუწყოთ. რა თქმა უნდა, ქალბატონებში თუ მათ პარალელურად აქვთ ვაგინალური ინფექცია ან კუჭანწლავის ფლორის დარღვევა, მაკედანაც დიდი ტალღა არის, ასე ვთქვათ, საშარდე გზების ინფექციის ალბათობის. შესაბამისად, ეს არის იზრდად რეკომენდაციები და თუ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს საშარდე გზების ინფექცია, პრევენციული ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანი არის და თუნდაც ფიტოპრეპარატების პერიოდულად მიღება, თქვათ, თვეში ერთხელ მერე ორთვიანი შესვენება, ან რაღაც ესეთი ციკლურად შეიძლება ამის დალაგება და სოლიდაგორენსაც ჩემს პრაქტიკაში ძალიან დიდი როლი და მნიშვნელობა ანიჭება საშარდე გზების ინფექციის პრევენციაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე ესეთი საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რეკომენდაციებისთვის და რჩევებისთვის. დიდი მადლობა რომ თქვენი ძვირფასი დრო დაგვითმეთ. დაგემშვიდობებით, გადაცემა პრევენციაც ამით დასრულებულია. ჩვენ როგორც დაგკვირდით, მომავალ ორშაბათს ისევ ეთერში ვიქნებით სხვადასხვა სამედიცინო პრობლემებით. ნახვამდის. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3